ბაკურიანში შემოვლით გზის პროექტს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს. სამუშაოების სავარაუდო ღირებულება შეადგენს 7 მილიონ 500 000 ლარს. უკვე აპრილისთვის ბოლოს ქვეყნდება ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელსაც სამუშაოების შესასრულებლად 9 თვე ექნება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარე წელს ადგილობრივი ბიუჯეტი გეგმავთ 26 მისამართზე ბაკურიანში ბეტონის საფარის მოწყობას, რისთვისაც 1,300,000 ლარი იქნება გამოყოფილი. ასევე სამომავლოდ იგეგმება მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც საერთო ჯამში ხელს შეუწყობს ბაკურიანში მოძრაობის განტვირთვას და ზოგადად ტურიზმის განვითარებას.